ფებელი, რაც იმას ნიშნავს, რომ სავარაუდოდ უკვე გესმით რაღაც სოციალურ საწარმოების შესახებ. ამ ყველაფერს მე თვითონ ჯგუფიდან ერთი ადამიანი წარმოადგენს, რადგან განაცხადებ ფაქტობრივად სოციალურ საწარმოების კატეგორიაში ჩადესოთ რაღაც მაგალითები და რადგან განაცხადებ ეს ის არის ამაში რა ქვია კატეგორიაში ჩადესოთ და ჩემი მაგალითები. ეხა შეიძლება თქვა თუ სოციალურ საწარმოების კონცეფციას წარმოგიდგენ, შეიძლება ახალი არ იყოს თქვენთვის, მაგრამ ზოგისთვის როგორც გამოჩნდა ახალი იქნება. მე შეგეძლო თუ კითხვები დასვათ, ანუ კონკრეტულად თქვენ საქმიანობის დაკავშირებით, მე ჯერჯერობით ზოგადად წარმოვიდგენ რა არის სოციალური მეტანი. სოციალური საწარმო რეალურად დაიწყო 90-იან წლებში და იმისთვის, ანუ თალბატონმა დასვა კითხვა, რომ რამდენად შეიძლება რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები დასამთავრდნენ და ზუსტად მათ მიზნით ჩამოყალიბდა, რომ დაესაქმებიათ მოწყალე ჯგუფის წარმომადგენლები. მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები. ძალას 90-იან წლებში მოხდა ეს და რეალურად ამის ლეგალური განსაზღვრა, თქვა ვიჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ საქართველოში არ არის ჯერ კანონპროექტის ადაიდო ნახოთ იქნება თემები მიიღება ამ კანონპროექტში. სხვა ბევრ ქვეყანაშიც ესეთი განსაზღვრა არ არის და უწევთ სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს თავისი ფარგლებში გააკეთონ ბიზნესი და ასევე სხვადასხვა მექანიზმები არის, თქო კოოპერატივები და ასე შემდეგ. ან სოციალური მეზობლობა სხვა ქვეყნებში განსხვავებული არის, მაგრამ რაღაც საფუძვლები არის, სადაც ყველა პრინციპი, ყველა თანხმდება, რომ სოციალური საწარმოს უნდა ქონდეს ეს საფუძვლები. Ну, პირველად სოციალური საწარმო არის ბიზნესი, მაგრამ ეს ბიზნესი თავიდან უნდა შეიქმნას სოციალური საწარმო, ანუ სოციალური ბიზნესი. ანუ და ჯგუფი ან ორგანიზაცია უნდა შეიკრიბოს და თქვას, რომ აი ჩვენ გვიდა ამადამ პრობლემა, საზოგადოებაში არსებული ამადამ პრობლემის მოგვარება. ანუ არსებობს და სოციალური მიზანი, არსებობს ეკონომიკური მიზანი და არსებობს ასევე გარემოსდაცვითი მიზანი. ხშირ შემთხვევაში სოციალური საწარმოები არიან, თქვა, განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევენ გარემოსდაცვით საკითხებს. სოციალური საწარმო თვითონ კონცეფცია არის საკმაოდ ინოვაციური. ბიზნესი სოციალური საწარმოების კეთება არის ბიზნეს მიდგომებით, მაგრამ ასევე ძალიან ხშირად არის ხომ ისეთი მაგალითები უცხოეთში მითუმეტეს, როდესაც ძალიან განსხვავებულ და საინტერესო პროდუქტებს იგონებენ სოციალური მეწარმეები. ამ მაგალითებს გაგაცნობთ მერე, მაგრამ თქვენ ახლა ამ ეტაპზე უნდა დაფიქრდეთ ალბათ თქვათ თქვენ გინდათ რომ თექის საწარმო გააკეთოთ ან მინაკვის საწარმო გააკეთოთ. ანუ აუცილებელია რომ დაფიქრდეთ იმაზეც, რამდენად ინოვაციური იქნება თქვენი პროექტი და რამდენად უკვე ეს პროდუქცია არსებობს ბაზარზე და მასიდან გამოხვიდეთ რომ რამდენად მოთხოვნადი იქნება ეს. და ხშირ შემთხვევაში არის, როდესაც სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები იწყებენ ბიზნესს, ბევრ რაღაცას ვთქვათ, ესე გულით უდგებიან ამ საქმეს და ბევრ ისეთ კითხვას ზედაპირულად უყურებენ, რამდენად ვთქვათ გაიყიდება მაგათ პროდუქცია მოთხოვნა რამდენია და ასე შემდეგ. ანუ ვიქტორი დაგილაპარაკებთ მაგასთან დაკავშირებით უფრო დეტალურად. ევროპის კვლევის ცენტრმა ჩამოაყალიბა კრიტერიუმები, რის მიხედვით შეგვიძლია განსაზღვრათ არის თუ არა საწარმო სოციალური საწარმო. ეს ეკონომიკური კრიტერიუმები არის. აუცილებელია საწარმო მომხმარებელს შესთავაზოს სერვისი ან გარკვეული პროდუქტი. აუცილებელია რომ რეალურად აუცილებელი არის ნაწილია ამ ყოველფრის, რომ ბიზნეს რო იწავს, რა თქმა უნდა, ის ჯგუფი, რომელიც თავის თავზე იღებს რაღაც რისკებს, ეს ჯგუფი. ასევე აუცილებელია, რომ შეიძლება იყოს მოხალისეობრივი ორგანიზაცია, მაგრამ აუცილებელია ასევე იყვნენ დასაქმებული ეს ადამიანები, რომლებსაც შემოსავალი ექნებათ ამ სოციალური საწარმოში მუშაობისთვის. რაც შეეხება სოციალურ კრიტერიუმებს, ანუ აუცილებელია რომ თავიდანვე ორგანიზაცია, რა თქმა უნდა, სოციალური საწარმოს დაწყება შეესაბამება თუ არა თქვენ მიზნებს და აუცილებელია რომ ამ საწარმოს ჰქონდეს თქვათ იგივე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დასაქმება. შეიძლება იყოს თქვათ ეს ხალხური რეჟიმის გადარჩენა და ასე შემდეგ.
გადაწილებად. და რაც თავარია, მოგების განაწილება, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში არსებობს ისეთი მაგალითი, როგორც ვთქვათ, ოპერატივ შემთხვევაში მოგების რაღაც ნაწილი შეიძლება დამფუძნებლებამდე მივიდეს, ძირითადად არის, ძირითადად საქართველოს შემთხვევაშიც, მთლიანი მოგება დამფუძნებლებს არის, არამედ ხმარდება, რეინვესტირდება თქვენ ბიზნესში, რომ განვითარდეს უფრო და საბოლოო ჯამში დამფუძნებელ ორგანიზაციას უნდა მივიდეს იმისთვის, რომ იმან განახორციელოს თავისი სოციალური მისია. ეს ჯერჯერობით საქართველოში ალბათ რამოდენიმე თუ შეიძლება არც არ ვიცი, ანუ ალბათ რამოდენიმე მაგალითი იმისი, რომ ეს ხდებოდეს, იმიტომ რომ ძალიან რთული არის თქვა მოგების ზღვარამდე მისვლა და მე იმდენი თანხა კონდეს, რომ პლუს ბიზნესიც წარმატებულად მართო და კიდე პლუს ორგანიზაციას დამატებითი შემოსავალი ჰქონდეს. მაგრამ ანუ მთავარი მიზანი ეს არის, რომ ორგანიზაციასაც ჰქონდეს შემოსავალი და მისია უკეთესად განახორციელდეს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ეს სოციალური საწარმოები ამ ეტაპზე მხოლოდ ხელფასიდან, თქვა ხელფასამდე არიან, ხო, ესე იგი უხეშად რო ვთქვა, ანუ მოგებაზე ჯერ ფაქტურად არიან მოგებაზე ორგანიზაციები, მაგრამ ეს არის უკვე მათი გადასაწყვეტი, თქვა ამ მოგებას ისევ ბიზნესში რეინვესტირება ეს მოგება თუ თქვა ორგანიზაცია მოახმარს თავის სოციალურ ფოლკო აქტივობებს. იმიტომ შეიძლება რომ თქვა სოციალური საწარმოების მენეჯმენტმა გადაწყვიტოს, რომ იქ დამეტოთ გუჩონია, ჩვენ ეს მოვხმაროთ, კი, დავამატოთ ერთი ოფისული გავზარდოთ ეს ბიზნესი და შეიძლება რომ ის თქვა მცირე თანხები, მე მგონი ჯერ არც ერთი სოციალური საწარმოები ხელოვნებს არ გასულა, რომ თქვა ეს გამოეყენებინა იმისთვის, რომ აი სერიოზული პროგრამები დაგეგმოს ამ პროექტები. და რეალურად ანუ ეს განსხვავება და ეს მისის განხორციელებისთვის მიზნების და პროგრამების განხორციელება თუ არის თუ სოციალური საწარმო არ გატანილი და როგორც ცალკე სუბიექტი და გატანილი რომელსაც თავისი ხარჯები აქვს ან როგორც ოპერაციული ხარჯები როგორც ფიქსირებული ხარჯები და ასე შემდეგ და სოციალური საწარმოს წარმატებულობა იგი ფიტ კმარია, ანუ თავის ხარჯებს თუ ფარავს, ეს არის გადასარევი მიღწევა. და ანუ პროსოციალურ საწარმო შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ დიეს ბიზნეს ელემენტები არის, როგორც კონტექსტი შემოსავალი ხოლმე კარგია, მაგრამ ფიტ კმარობა არის ძალიან კარგი მიღწევა რა. აა ერთი მაგას უკვე ვერ გეტყვით და ანუ ამ შემთხვევაში მაგრამ ერთი წელი მაინც არის საჭირო იმისთვის რომ ნორმალურია იმისთვის რომ კაფე სიტყვაზე ვიძახი ახლა რო არის გაკეთებული ხო გეკნევ ანუ ამას ალბათ ისინი აკეთებენ მონიტორინგს მაგრამ რაღაც ინფორმაცია თქვენს გეკნევათ ხო რაღაც ალბათ თავისთავად არიან ალბათ ეს ხელფასებს გასცემენ და ნუ რა ხა ის მოგება კაფე რო იღებს მოგებას აი მერე უკვე თავისი იმიდან გამომდინარე აბრუნებს თანხას აი ეს როგორ ანუ რა კონცეფციაც აქვს ალბათ რაღაცა იმ კონცეფციას ახმარა ხო კაფეებს რა შეეხება ეს ხოლოთანო და საზოგადოებრივი თავშეკავება ხო როგორც ეს ფორმატი არის ესე ხო ანუ იდეაში ეს კაფე მუშაობს როგორც კაფე და აი ეს coworking spaces შეთავაზება, რომ ანუ ადამიანებს თქვათ არასამთავრობო ორგანიზაციებს შეუძლიათ ანუ უნიკ შეუძლიათ მოსვლა და უფასოდ მიიღონ ეს სერვისი. ეს არის მათი მოგება. ხო, ანუ ეს არის ამათი ასე ვთქვათ სოციალური კომპანია. პასუხისგებლობა. პასუხისგებლობა. თუმცა ხო, ანუ ამ შემთხვევაში ისეთი მომენტი არის, რომ სოციალური პასუხისგებლობა აღწევთ ანუ აი თქვათ დაკრული არის. ამ შემთხვევაში კორპორატიული სოციალური პასუხისგებლობა ამ კაფეს შემთხვევაში არ არის, რომ ეს კაფე ანიმიზმით შეიქმნა. კაფე შეიქმნა იმისთვის, რომ ეს coworking space-ი გაიქვა. ანუ ხო, გასაგები მაგას ვკითხე. თუმცა ანუ ხშირად არის, თქვა ეხლა ამ შემთხვევაში არ ვიცი ზუსტად როგორ მუშაობენ და მე მგონი ეს კომპონენტი არ აქვს, მაგრამ თქვა იგივე ევროპაში და ეს მოდელი არის, ესეთი შეიძლება იყოს, რომ ანუ მე ვარ ვაკეთებ ესეთ სივრცეს, სადაც გვაძლევს საშუალებას, რომ სხვადასხვა ადამიანებმა ორგანიზაციებმა რაღაც ინსერგებლონ, ანუ ამას თქვა თუ ფასოთ არ ვაკეთებ. ამას ვაკეთებ შეზავათიან ფასებში. დამატებით შეიძლება მქონდეს კაფე, კლასიკური კაფე თუ რესტორანი რაღაცა, მაგრამ ეს ყველაფერი თავისი ყრის ამ ჩემ სოციალურ მისიაში რა. ფერელოფტი ხო ფერელოფტი შეიქმნა ბიზნესი მოძრავი გააკეთა ბიზნესი ანუ იდეაში ეს გენერატორი ცხრა და
ასე შემდეგ, ან ფონდიდან დაფინანსებული იყოს იმ ლოგიკით, რომ სოციალური მისიას ახსნას. ხო, მომავალი გვაჩვენებს, ხო, პრინციპში, ხო, მაგის მონიტორინგსა და ფონდისა, ხო, რა არის, მაგრამ საზოგადოების მომენტიც არის გავა. ეს საწევრო გადასახადი. კი, კი, ვითარდება ნამდვილად, იმიტომ რომ ორი წლის წინ მსგავსი რამე რომ შეკეთება არ იმუშავებდა, თუმცა პრეს კაფე ბათუმში რაღაცა პერიოდი საკმაოდ პოპულარული იყო, ოღონდ ცოტა მან ბიზნეს მომენტის დაკლებობა იყო პირიქით, როგორც შეკრების ადგილი იყო ინჟინერების ფის და ასე შემდეგ. არა, დავწერე რომ ერთადერთი მინდა და მოხდა ეს არის დაწესებული კონკრეტული მაგალითი მე ჩავინიშნე უბრალოდ და ის როგორ მოდის და ახალ ესე ოცნებად აღნიშნე და მე ნავთაფა კიდევ მერე. კარგი. მაგალითებში საქართველოს არსებობს. ხო, აი ესეც რაღაცა დამინტერესებდა. ხოლო მონაწილეობის მართვა რეალურად არის. დამოუკიდებელი მართვის სისტემა უნდა ქონდეს, თქვათ შეიძლება თქვენი საწარმო სახელმწიფო სუბსიდირებაზე იყოს დამოკიდებული, მაგრამ თქვათ მენეჯმენტი თვითონ მეიბერდეს გადაწყვეტილებებს, ასევე თქვათ თუ დამფუძნებლები არიან ბევრი, თქვათ არის შეიძლება რაღაც მეტთან ხასრი ჩადებს, იმას ექნება მეტი ხმა თანაბრად არის ყველაფერი და ყველასა თანაბარი მონაწილეობის შესაძლებლობა განვითარებული მონაწილეობა. მოსაცემ საწარმოში თანხით შემოსული პარტნიორები ცოტა იშვიათობაა. მაგრამ ხო. რაღაცა სტატუსი ან რაღაცა არ განსაზღვრავს ასე. გადაწყვეტ ხმას. იცით რა არის საქართველოში ძირითადად გრანტის საშუალებები ამ შემთხვევაში, მაგრამ თუ თქვენ გრანტის თანხებში მუშაობთ, მაშინ არ მჭირდება ხო? არა, ანუ ამ შემთხვევაში. მე თუ გაიზრდება ეს დაკავება, თვითონ მე შეიძლება მჭირდება. არა, არა, დამფუძნებლები ამ შემთხვევაში ანუ ეს კონტექსტში რაც კრიტერიუმი იყო. იმის ილუსტრაცია იყო, რომ ანუ გადაწყვეტილების მიმდები პირები, ანუ მაგას დამფუძნებელი იქნება თუ ასე შემდეგ. ეს უბრალოდ არის ევროპის ცენტრის კრიტერიუმები, რომელიც ზოგადად არის. ხალხ საუბარია იმაზე, რომ მარტოების პრინციპები ქვეყნის ფუნქციონალური ადამიანის ჩვენის განსაზღვრა უნდა იყოს მაქსიმალურად დემოკრატიულ პრინციპებზე. ანუ არა, არა, ის გასაოცარ ანუ თან მეტომეტეს საქართველოს კონტექსტში თუ არა სამთავრობოა. და ნუ რა როლები შეიძლება ქონდეს სოციალურ საწარმოს? ერთის თუ რა თქმა უნდა შეიძლება იყოს ეს ისეთ მოწყვეტილ ჯგუფების დამსახმებელი, რომელიც თქვათ ჯგუფების წევრები ვერ შოულობენ სხვანაირად სამსახურს, თქვათ შეშენებები შეიძლება ისეთ ასაკში იყოს ადამიანი, ანუ თქვათ მშობელი იყოს შეგული შესაძლებლობის მქონე პირის და უჭირდეს ბაზარზე ანუ სამსახურის შოუნა.
ასე შეიძლება იყოს, თქო, მე მაგალითს გაგაცნობთ, ისეთი საწარმო, რომელიც ასევე აწარმოებს ისეთ პროდუქციას, რომელიც შეიძლება გამოიყენოს მოწყვეტილი ჯგუფის წარმომადგენლებმა, მაგალითად, ეგრეთ მოსამგებლებს შეუძლიათ, რომ შეიძლება სოციალური საწარმო არის, რომელიც ეგრეთ საწარმოებს და ესეც ერთ-ერთი შესაძლებლობა როლი არის. რაც ასევე ყველა ხსენე რეალურად სოციალური საწარმოს რომელიც შეიძლება ის იყოს, რომ თქვენი ორგანიზაციას თანხები შემოვიდეს დამატებით, ეს რა თქმა უნდა გრძელვადიანი გეგმა არის, მაგრამ ანუ ესეც არის თქვენი ორგანიზაციის განძლიერების ერთ-ერთი მექანიზმი. რაც შეეხება, ანუ ეხება იმ მარტო რაღაც არსებობს გამოსვლები მის მიმართულებით ბიზნესი არის ბიზნესი. მარტივია, ჩვენთან არ ხდება არანაირი, ამიტომ ან უძლებ ამ კონკურენციას, ან ვერ უძლებ და ის შეგება მხედროს არ არის. საზოგადოებას დაუხსნით ეს ჩემს ხალხს. არა, ჰენდმეიდ სხვაფასია, ხეხა მანქანის ნაკარგობას და იმას ერთფაში ვერ გაყიდი. მე მაქსერტი გიფარ, სამოსელი პირველი რატო შეიქმნა, იცი? სამოსელი პირველი რატო შეიქმნა, იცი? ფული როა ეგეთ. ბიზნესია ხო? ბიზნესი ტრადიციული ხომ ის? ორგანიზაციის ინერგია. ხო, მაგრამ ანუ ჯეის ანუ მაკას ორგანიზაცია და სამოსელი პირველი თან ანუ სოციალური მისია ერთგვარია. ანუ მაინც ბიზნესი, ანუ კომერციული საქმიანობა არის რა, მაინც არის ეს ერთი. მაინც კი არა, კომერციული საქმიანობა არის. ხო, არა, რატო ვატარებ, ხო სხვა ორგანიზაციას ვატარებ, სადაც აი რასაც ვატარებ. ანუ ავსტატებს დაეხმაროს, რომ მათ მიიღონ შემოსავალი და ისინი მფლობელების კომერციული ინტერესებზე ბათქვი. იმიტომ რომ თქვათ პროდუქციით არ ვატარებთ, რომ სხვა ტიპის რაღაცებზე საუბარი, ანუ იქაც საკმაოდ ძვირი პროდუქციაა და საკმაოდ ფანტასტიკური ხმარდება იმ სოციალური მიზნის, რა, ანუ სამოსელი პირველი არ შექმნა სოციალური მიზნით. ხო. ანუ ხალხური ძეთა და ხალხური ტრადიციები და რაღაცა ყველაფერი განძია. ანუ სოციალური მიზნის მომენტით პროდუქცია ესაა და მინდა კონკურენტული და ინდენანტო. ხო, ნამდვილად შეხო, არა სამოსელი პირველზე ამბობთ თუ? თუ სამოსელი პირველზე საუბრობთ? ან სამსელი პროდუქციებს რო არ აქვს ერთი აგენტი ხო რა თქმა უნდა კიდევ ბიზნესი არის ხო მაგრამ პოზიცია რაცაც აი ხა თქვენ ახლა ხალხო ბატონო ორგანიზაცია ეს ხო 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 ეს
ის არის ბრენდი უკვე. ეს არის მარკეტინგი და ბრენდი და სახე. მარკეტინგია, ბრენდი. და მაგიტო სამოსაპირო მაგალითად ყავს ისევე ქვენგაელი ქალბატონები თქვენები თქვენი წარვადარეთ უბრალოდ გოგოა ტრადიციები და სტატები რომლებიც მონაწილეობას იღებენ უბრალოდ ამ პატის შემდეგ ეს კომპონენტია მაგრამ თავარი მიზანი ამ ქალბატონების დახმარება არ არის ამ ქალბატონების წყალებში ხელშეწყობა იმ დიდი ბიზნესის ეს მომენტი და ამის ბოლოს მაშინ როცა დაჟინები ვინმე მოიწოს ხელი ნაკადინდა და რა გასა აი ამ ამაზე არ ვიმზადე, არ მიმინდა ლაპარაკი. ლაპარაკი ეს კონკრეტულ რამეზე. მე რომ ვიქნება იმ ბრენდი $2,000, ამ დროს შენ თავი იქნება იგივე პროდუქტი, ამ დროში ერთი ცალი, რასაც ის უცაკეთებს, ერთი ცალი იქნება და ხელით ნაკადი არ აქვს ის ფას ვერცი. იმიტომ რომ ეს უკვე მარკეტინგის თემაა, კაცო, მაგი რა შუაშია. ჩვენ შევესწრებით თუ ის არ იქნება არ გეცნობთ რა გამიგოს მანერად იმ დონეზე ვიზუალურად რაღაცას დავამუშავებ ჩვენ თვითონ ამ დაუჯერებს გამოვიდნენ და გაგიპიარე რომ ვეთქვით რომ სამოსეპირეს ენახოლ შვილთან მაგრამ მიჩიდეთ აი ამისი რომ აი აქ მიდით აქ დაეხმარებით ამ სამოსეპირეს იმდენ დაფინანსებით მალოდენ ეკატერინე მეცვიდე და მართლა დავასრულებ და გადავიდეთ იქ რომ ყველაზე კარგი ვარიანტი ხა გადავანებოთ თავი სამოსელი პირველი კიდის მოგებაზე, მაგრამ თქვენ თუ გამიგით ისა და მე მეწოდინება სიტყვაზე ვარ ძალიან მარტივი ჩვენ და რომ გავაკეთოთ. ერთი კაბა იყიდება და ხმარდება ორგანიზაციას და მეორე კაბა ხმარდება ჩემს სოციალურ პროექტს, რომელიც არის დაუშვათ ამ შემთხვევაში მიგრანტი ქალები. всё, საყარელო მე მყიდულობ თქვენთან, ვინაყიდულობ თქვენთან. აი ეს სოციალური უნდა იყვნენ ვინც პირველები იყიდიან. არა, შესაძლებელია ბრენდინგი თავის არის ბრენდი, რა, შენ მყიდულობ ბრენდს, მეც მაგ კავა და მე ამაყება, რომ გვიბრანდე ეს სოციალური. ეს ნეიბოს ტრენდია. ვიღაცა 1 2 3-მა უნდა მოგვიყვანოს. მე გვარ განსხვავი იდეა და აქ ისე. და თქვა რომ მე პრიორიტეტს ვანიჭებ ამას. ეს რო 5 აი ესეთი ფეისი. всё, მე ჩათვალე რომ იმას მოყვება ეს არ დამარჯვა. მოდი, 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 დამფასებელია ხელნაკეთობი და ზოგი არა. არა, დამფასებელი არ არის. აი, მაგრამ სამი კაცი რო ჩაიცვამს, გამოვა და იყვის, რომ ეს ეს არის. დამფასებელი კი არა, მე შოს დაიმხობე თავზე და გამოვლენე ხა. აი, კანდა ის მოგაგული, მაგალითად, ხალი ჩახალა კეთება დიდეს, ბევრად იმაზე ძვირი, კიდე სამხრეთი პირველი, მანქანი დააგებს და მე ვარ მყიდველი, როგორც ვარჩევ მე ხელნაკეთი მინდა. ეს ახლა კიდე სხვა სეგმენტია, მე ვიდახ მასიურად და როცა მინდა, კი არ შეუყვეთავ იმას, სიტყვაზე ვიდახ ხავას. მივალ ეკატერინესთან, ამიტომ მე შორს წავყო. არა, მაინც მივდივარ კონკრეტულ სიტყვაზე, ნებისმიერ საქმეში და უცოდ კარგი წიარი და კარგი დაგეთი. აბა რა, თან ფინიში ძალიან მარტივია. მოდით ახლა დარიამი რასაც ამბობს, რა. ესა იმ ფუძი, ანუ 61-მა შეიძლება 4 დღეში გამიზადოს ის პროგრამა, მაგრამ შეიძლება ერთ დღეში გამოიყენოს. ის არის ვინტაჟი და ის არის კონკურენტი ჩაცო. ისეთი რაღაცა უდრის უკვე ნაუცილო პროექტებს, მაგრამ ძველი გასაკეთებელი კონკურენტული არიანობის მარკეტინგი. ისა. მოდით. მოდით მოდით ერთთან ფერინას მოდი ფულს ხარჯავს და სახელმწიფო თქვენი გადაფრენილი ბიუჯეტები იხარჯება ბავშვების სწავლაზე. თქვენ შეგიძლიათ ჭაპერის კი, მაგრამ ანუ ერთი წამით რა მომენტია, ანუ დღეს დღევანდელ სიტუაციაში დღევანდელს აქ არა. ზოგადად საქართველოსი და არა მარტო საქართველოსი რა, ანუ ბევრი არ არის ქვეყანა, სადაც რახან სოციალური საწარმო ხარ, ყველა გარს დებლება და ყველანაირად გეხმარება რა. განსაკუთრებით იმ მომენტში, რაც შეეხება ბოლო პროდუქტის რეალიზაციას და ეხა შეგნება სამწუხარო რეალობის განსაკუთრებით აღმოსავლეთისკენ მოვიდათ ჩვენსკენ, ანუ ცოტას განსხვავებულია. ანუ ალბათ ირინა მოგიყვანთ მე რაღაც მაგალითებს, მაგრამ მე რო ვიცი, რომ სოციალური საწარმოა, არ ვიცი, მე ხედავდი, რომ სოციალური საწარმოზე მუშაობ, მეც თვათ ის არ ვარ ბოლომდე, რომ ნახან სოციალური საწარმო, მაინც რომ სოციალური საწარმოს განვიხილავ რა. ევროპაში ეს მუშაობს. და ეს რომ მუშაობს, ეს გადაიზრდება ბიზნეს კომპონენტში რა, იმიტომ რომ მუშაობს, იმიტომ შოულობს ის ფულს კარგი საქმისთვის, თორე ანუ ეგ მომენტიც არის რა და მეორე მომენტი რა, ეხლა სამოსელი პირველი და სოციალური საწარმოს შედარება. მოდით დავანებოთ სამოსელი პირველი და სოციალური საწარმო, გადავდოთ გვერდზე სამოსელი პირველი და რომელიმე შუპს
არ ვიცი მე შეფასე ვიქტორი რომელიც ასევე აკეთებს მსგავს ტიპის პროდუქციას რა ანუ ბაზრის პრინციპებიდან გამომდინარე ზუსტად იგივე პრობლემაა შეფასე ვიქტორს როგორც სოციალურ საწარმოს უბრალოდ სოციალურ საწარმოს კიდე დამატებითი ტვირთი აქვს თავისი სოციალური მისია რომელიც მდგომარეობს იმაში რომ და დაასაქმოს ეს ადამიანები და ასე შემდეგ ასე შემდეგ ანუ აქ გამოსავალი თითქოს და ორია ხო ანუ ერთი ან ვიღაცას ჩამოეკიდო შენ ჭირები დამეხმარე ანუ ეს იქნება სახელმწიფო ასე შემდეგ ასე შემდეგ და მეორე ვარიანტია შენი პროდუქტის პოზიცირება ისე გააკეთე რომ იყიდონ შენგან მაგრამ მე ვისმენ შემთხვევაში ალბათ დავეთანხმებით რომ რაოდენ შეგნებულიც არ უნდა ვიყო მე როგორც საზოგადოების წევრი და მაღალი სამოქალაქო თვის შეგნება მქონდეს შეიძლება ერთხელ ვიყიდო რაღაცა მაგრამ თუ ხარისხი და ფასი და ფასი და ასე შემდეგ მე ამას ვესაშვალებს ამ სოციალურ საწარმოსგან თუ შეფოსო ვიქტორისგან და ასე შემდეგ არ მიხდი რა. ამიტომ ხარისხი რაღაცა ბიზნეს წესები ასე და არ მნიშვნელოვანია. ხო. მაგრამ ზუსტად ხარისხი რო გამოდოდესო ცოტა ასე რომ გამოდიოდეს ეს მაგრამ ასევე ასიც რო გაა არა მე არ მიქონდა არ მიქონდა მასე ეს ასიც რო დაწიოს შეიძლება მიმართოს ექვთიმე ფტისკაცის სახელობის კოლეჯს და კარგამას გეოვნება თოქი შორეს ექვთიმე ფტისკაცის სახელობის კოლეჯი მიმართოს იქ ასწავლიათ რაკევას და გამოჭრიან გამოჭრიან ფაქს გამოჭრიან ისეთ რაღაცებს რომელიც იქ მათ მაინც მას აუჩრონდა ისწავლონ ეს არის ეს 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 ე
ვინც ჩამოუვარდებოდა არასოციალური საწარმოების მიერ შექმნილ პროდუქციას. ჩემი აზრით, ხო, სხვა მაგეკამათები ზოგადად ყვები ამბობთ. ფაქტს და რეალურად ეხა ჩვენი კონკრეტული ორგანიზაციის მიზანი სწორედ ეგ არის, რომ ანუ არ იყოს ეს კომპანია. იმის გამო რომ ჩამოუვარდება ეს ხარისხი, იმიტომ რომ შეიძლება იმდენად დახელოვნებულები არ არიან, თუნდაც ის ბავშვები ან მოსყვათი ჯგუფები ან ის მასშტაბები ვინც ის არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ფაქტი სახეზე იყო, რომ აი ეს იდებოდა პროდუქცია, ერთი იყო ნამდვილად უარესი ხარისხის, ვიდრე არასოციალური საწარმოების შექმნა. ამიტომ მე მგონი დღეს სწორედ სოციალური საწარმოების ინიციატივის პროდუქციას ხვდი, ამ შემთხვევაში მე ჩემი დარგის მიმართულებით, ამ პრობლემა ეგ არის, რომ ისეთი პროდუქცია შეიქმნას, რომელიც გაუთხოვნებლივ ამიტომ აქვს ამათ ძალიან მაგრა, რომ წინასწარ შენ გიდევს იქ, რომ შეგიძლია დაატრენება. ანუ ამათი მთელი პლელესტი თუ რაღაცა ეგ არის, რომ შენ ჩვენ თქვენ რო ქმნით, ანუ საგრანტო რო შეგაქვთ ამ ამბავში, იქ შეგიძლია პირდაპირ ჩადე, რომ ეს ხუთი კაცი მჭირდება, რომ მე ხა იმ 18 წლის ბავშვი რომ მივიყვან იმან დილას, რომ გაიგუდებს და პირს რომ დაიბანს, იმის იქ ითხან და ხან არ იცის რა უნდა გააკეთოს, ხო? თუ არ დაატრენინგე, ისე დაიკარგება. და არავის შესაბამისად ეგეთი ტიპის აყვანა ძარ უნდა, ხო? მსჯავრდებული გამოდის 16 წლის ბავშვი ციხიდან და საწავით ძალიან მაგარი ოჯახის შვილია, მაგრამ არ იცის, ვერ რეალიზდება ცხოვრებაში. ეს არის იდეალური საშუალება, აი ეგეთი ტიპის, ასე ვთქვათ, ხო, შემთხვევაში. აგიტომ გქონდა ზუსტად, რომ ეს ისეთი ადამიანი ჩართულა სოციალურ საწარმოში, რომელიც უბრალოდ სოციალურ საწარმოში, სოციალურ საწარმოში კი არ იქნება. რეალურად ეს სოციალური საწარმოები რეალურად ქვეყანაში სოციალური აი ამ მდგომარეობის შესაძლებლობაში თუ სწორად წავიდა ეხა ეს ტენდენცია და ამ ფონდმაც კარგად იმუშავა, ეხა თქვენ ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ და ჩვენი მხრიდანაც აი ბოლომდე გავიტანე, რომ ეს უფრო მეტი და დიდი ის მიიღოს, რა ასე ვთქვათ, უფრო მეტი იყოს ესეთი რაღაცა. ბევრიც არ შეიძლება რომ იყოს, იმიტომ რომ მე სხვა რაღაცას გამოიწვია. კი, აბსოლუტურად. ძალიან საინტერესო საუბარია, პირველ რიგში რაც ყველაზე მეტად ხდება ხუთში არის ის, რომ ჩემზე ბევრად განვითარებულები ხართ ამ სოციალურ საწარმოში და ეს იქნება პატრიოტიზმის ცენტრალიზმის დროს და დისკუსიის შემდგომ შემოვიდა კონტროლიტო მე პირადად ყველაფერს ასასრულებს და ძალიან მაინტერესებს რა განსხვავება აქვს სოციალურ საწარმოს და მომგებიანი ბიზნესის და ზოგადად ეგრევე ანუ არავის ძალიან ხომ საშუალოწყობა დამიიღოს მაგრამ მართალი ნამდვილადის დროს და ჩარჩო ძალიან საინტერესოა და ზუსტად დისკუსიაში ძალიან განათლება გამოჩნდება ხოლმე პრობლემებიც და ისიც თუ არა. აი ყველასაც ვაბოთ, ეს არის ჩვენთვის მაგათაც სრულად უცხო. ვერ მიგებ, ეგ იქ რაღაცა
გააქვთ ვიცი თავის შესაბადა. იქნებ ჩვენ მოხდეთ საშუალება რომ დისკუსიაში ჩვენ ჩავერთოთ ჩვენ ბოლოს. მაგრამ მე ჩვენ მოხალხეობა მე სოციალური სატარო როი ფუნქციონირებს ნორმალურად კონფლიქტი რა. ბიზნეს სატაროში უკეთესი საქონელი ნარევა, უარესი საქონელი ბიზნეს ისეთი რამეა. ოპოზიციის აქტივობის მოახერხოს აქტივობის სატარმოს ნაკლებ ტექნოლოგიების შემოტანა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სოციალური შეფასება დაწყებული მოხდა სოციალური მეტყველება. ამიგეთი შემოვიდა და მოგება დაგიდა ისიც იბეგება პროტოკოლის იბეგება მოგება და შეიძლება ჩვენ ეს საქმე სოციალური საქმე ეს არის კერძო სამართლის სუბიექტი. ან შეფასებული თან კოოპერატივა ფუნდაბა და აფასები მაგოთო. და ამიტომ ჩვენებრივად იბეგებული როგორც ყველა დანარჩენი საქმე. ამიტომ მე კომუნიკაციის დეპარტამენტის პროფესორი ვარ. შემიძლია საქმე მუშაობ მაგრამ კონფიანსი სპეციალისტები კონფიანსი შემოსაზღვრა ფინანსები და კომპენსაცია. რატო დაგაცების კომპენსაცია ექნება? ამ საფინანსო გადასახადებს უნდა იყოს რაღაც ჟერავოთი. აქ ყველას სოციალურ სატარებს გავხსნით. ყველაფერს ამბობთ მაგას გავხსნით. სხვა შემთხვევაში პოულს სოციალურ სატარებს ჩამოჩება. ბიზნეს ეკონომიკურია, თუმცა სამართლებრივად ზუსტად იქ სამართლებრივ სივრცეში. აქ არაცებულს აი კანონდებულად ელაპარაკი უნდა იყოს რაღაცა მონოპოლია და თანაგროვა. ეს არის ჩემი მეტალი რაღაცა არსებობ ეს ქერათაც ეწერეთ ეს არის პროდუქტი და ჩემოვნება საფასურს ხო? ხოდა ამიტომ იგი რა თქმა უნდა მამალი და შემო ცოტა გაყიდოთ მაგრამ ძირად და კარგი და არის ისე. ოკეი. მადლობა ირინა მათ რა შეგავიწერეთ. მაგრამ არ ვიცი იმას რომ სოციალური საძამო პროდუქტი უარესი უნდა იყოს სხვა ნამდვილად და გავაკეთეთ ახლა ასეთ საუბრები.